დე, არანორმალურად რომ მიყვარხარ ხომ ისი და ახლა ეს გრძნობა გამილიარდდა თუ რაღაც მსგავსი. იმისთვის არ გაგიზრდივარ, რომ ინერვიულო და არ გადამაფსიხო. წნევა და მოწყენილი სახეები გეკრძალება. მეც ვტირი აქ. მაგრამ მხოლოდ მონატრების გამო და არა იმიტომ, რომ რამეს ვერ გაუძლებ. გიჟივით დავდივარ და სეირნობის დროს თუ მაშინ, როცა ცას ვუყურებ, სულ შენ სახელს ვიმეორებ. და იცი რა, საკუთარ თავს ვახსენებ, როგორი საამაყო ადამიანი, ქალი და დედა ხარ. ერთადერთი და განუმეორებელი დედა. წარმოუდგენლად მიყვარხარ. შენი ნაციხარი შვილი. ნიკუშა ბედნიერი კაცია. დედიკო ძალიან გალამაზებულ ხარ. ალბათ აქედან ჩანს ასე მონატრებულზე. ვიცი შენს გენატრები და მამასაც. არ ინერვიულო თუ სვამს ხოლმე. კაცია, სხვანაირად ვიცი ვერ გამკლავდება. იმ დილას რომ მოვედი, მამამ მითხრა დაგიჭერენ და დაგერხევაო. გადაიცი რომ ნაწილობრივ აუხდა. დარხევით რა გითხრა აბა. ფაქტიურად დედმამას დრო მოგეცით რომ ერთმანეთს ყურადღება მიაქციოთ. ძალიან მიყვარხარ. პასუხი კითხვაზე სად არის შენი გიო, მე ყოველთვის შენთან ვიქნები. ჩემო დედა დედოფალო, იცი, წერილს როდესაც მიგზავნით, პირველი შენს წერილს ვკითხულობ და მერე დანარჩენს. მჭირდები რომ შემართებით იყო. ძალიან მომენატრე და შენი გაკეთებული საჭმელიც მენატრება. მადლობა რომ იბრძვი. ცოტაც უნდა გავუძლოთ. ქვეყანა ყავს გადასარჩენი. შენი მზე ჭაბუკი. ზვიო. გილოცავ დედის დღეს და გახსოვდეს, რომ არა დედა თავისუფლებისთვის ბრძოლას ვერავინ ვერასდროს გაბედავდა. დედობა არის მწარი სიყვარული. მე ასე ვიტყოდი, მწარი სიყვარული გაგებით რომ ყველაფერი აი რო გტკივა. ტკივა ეხლა რო ვფიქრდები, აი ეს არის ტკივამდე მონატრება. გინდა შენი შვილის ნახვა, ვერ ხედავ, გინდა გასაუბრება, ვერ ესაუბრები. მე საკუთარი შვილი არ ამყავს. გიორგია ჩემი ერთადერთი ოცნების ბიჭი, რომელსაც დღესაც ბიოლოგიური დედის გვარი აქვს, მინდაძია, დედა გარდაცვლილი ყავს, ახალგაზრდა დედა გარდაეცვალა. ორმაგი წვადა დაგვარი, როცა სხვი შვილს გაზდი და შენი საკუთარი უნდა გახადო. გიორგი იყო წლისა და 8 თვის რო შემოვიყვანე ჩემთან. დედას შეუძლია უსიტყვოდ თავი გადადოს თავისი შვილისთვის. მე ფიქრობ, რომ იგივე არ უნდა გააკეთოს. იმიტომ რომ ის მომავალია. დედა არ არის მომავალი. ერთ წამსაც არ დავფიქრდებოდი და გაუცვლიდი უპირობოდ და არც იმაზე ვიქნებოდი წინააღმდეგი მის გვერდით თუ დამსვავდნენ. დედაშვილი ერთად ვიქნებოდით და მამაზეც წავიყვანდით. სამმარტს გიორგი მე თუ ის კონებით მომილოცავდა დედიკოს დღეს, სამმარტს მე და გიორგი ვემზადებოდით და ყოველთვის ავდივართ დედამისის საფლავზე. ყვავილებით აუცილებლად ულოცავთ დედაშვილი ორივე. გიორგიმ ყველაფერი იცოდა თავის ცხოვრებიდან, რა როგორ იყო, დედა ვინ წყავდა ბიოლოგიური, იმისთვის უნდა დაეძახა დედა და მე ყოველთვის დედიკოს მეძახოდა. რომ ენატრება მის კატას ვეფერები. კალთაში ვისვა და ველაპარაკები, იმასაც ენატრება გური. რა ვიცი, მარტოობას მილამაზებს. სასამართლოდან რო გაყავდა, ბადრაკს რო გაყავდა, დამიძახა იქიდან. დე მიყვარხარ, როგორც იცოდა, დე მიყვარხარ. ძალიან ამჩუყა ამ სიტყვებმა გული, ისე რომ პირველად ვიტირე. სვიადმა პირველად მომიტანა 3 წლის ასაკში ყვავილები დედის დღეზე მაჩუკა. 2024 წელში მე მაჩუკა მაგან სამკაული ვერცხლის კულონით დედა ახატია. დედა შვილი რო აყავს ხელში ესეთი. ვატარებ, მაგრამ ახლა აქციებზე და იმაზე არა. გიორგი პატარა იყო მაშინ, ჩვენთან მაღაზიაში იყიდებოდა ხელოვნურად გაკეთებული პატარა ქოთანში იები. დღესაც მიდევს სახში ეგა. პირველ ხელფაზე გიორგი მოქროს საყურე უყიდა დედიკოს და არ იცილებს დედიკო ამას. ციხის გზას თუ დავადგებოდი, აი ერთადერთხელ წავედი დაბადების დღე მიულოცა. 25 დეკემბერს. წავედი, ბანერი გავშალე, მისალოცი სიტყვები დაუწერე. ეგ იყო, მეტი არა. მიზიზღება ეს გზა.
იმიტომ რომ ჩემი შვილი, ჩვენი შვილები უსამართლოდ არიან იქ. მართალი გითხრათ, სასამართლოზე იმიტომ ზივარ ხოლმე რომ ვუყურებ. შეგიძლია წარმოიდგინეთ, რომ ვიღაცამ დაგიჭირა და გული ამოგაგლიჯა. საშინელ სიცივეს გრძნობდა სიცარიელეს. მე არ შემიძლია რომ აქციაზე არ წავიდეს, ვიაც ვერ უღალატებ. თუ ომი იქნება, ჩვენც პირველ ხაზზე ვიქნებით. ახლაც მასე ვფიქრობთ, მეც და ჩემი მეუღლე. ზვიადის წინ დაუდგებით და მერე ზვიადი ჩვენს უკან. პატარა ასე მეტყოდა ხოლმე, დედიკო, მე უფლისგან მოვლენილი განსაცდელი ვარ შენთვისო. სულ ასე მეტყოდა. ამაყი ვარ გმირიშვილის დედა რო ვარ და სამშობლო და საქართველო ასე რო უყვარს. ენთუზიაზმით რო ზის დღესაც იქ და გაბწყინებული საქართველო რო ენახოს, მაგ მომავლისთვის რო ფიქრობს, უფრო ბედნიერი სამი მარტი მექნება ასე მგონია. სადაც ჩემი შვილი უნდა მდგარიყო ყველგან ვარ. აი ეს არის ჩემი ბრძოლა და ვიქნები, ასე ვიქნები. სიყვარულო მიყვარხარ, გეფერები და კოცნი. შენი დედიკო. ველოდები, მოუთმელად ველოდები. გიორგის ვეტყვი რომ მიამაყება, ამაყი ვარ გიორგის დედა რო ვარ, მე კიდე ყოველთვის მეტგრად ვიქნები დედიკო, რომ შენ ჩემი ოცნების ბიჭი ბედნიერად იყო ყოველთვის. მართლა ისეთი ძლიერი ვარ. როგორც გეგონე. ზოგჯერ კი მეტყოდა რომ ფარხმას ვყრიდი, მაგრამ არა, საკმაოდ ძლიერი ვარ. მაგრამ ამ სიძლიერემაც დამღალა მართალი გითხრათ. დამღალა, მაგრამ დაღლის უფლება არ მაქვს. მიყვარხარ დედა მენატრე.